Organizacija Mokalake იწყებს პროექტს სტუდენტები თვითმართველობისთვის და სამოქალაქო განათლების ოლიმპიადა, რომლის მიზანია ახალგაზრდების ჩართვა სამოქალაქო საზოგადოების განვითარების პროცესში. Ადგილობრივი დემოკრატიის გაძლიერება, თვითმართველობის იდეის პოპულარიზაცია ახალგაზრდებში. Პროექტის გასაცნობად შოთა მესხია ზუგდიდის სახელმწიფო უნივერსიტეტში შეხვედრა გამართა შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა მაია მიმინოშვილმა და გამოცდების ეროვნული ცენტრის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ია კუტალაძემ. Ამ პროექტის განხორციელება მეთოდოლოგიური ასპექტები მთლიანად არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრზე. Ჩვენ ვცდილობთ სტუდენტებს მივაწოდოთ ინფორმაცია პროექტის შესახებ. Პროექტი მიზნად ისახავს გარკვეული ტიპის კონკურსის ჩატარებას, რომელიც სამ ეტაპად ტარდება. გამარჯვებული გუნდები გაემგზავრებიან წარმატებული თვითმართველობის მქონე ევროპულ ქვეყნებში, ამას აფინანსებს არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქე. Ჩვენ ვცდილობთ დეტალური ინფორმაცია მივაწოდოთ სტუდენტებს და უპასუხოთ მათთვის საინტერესო ყველა კითხვას ამ პროექტის გარშემო. Პროექტით გათვალისწინებულია სტუდენტების მიერ მუნიციპალიტეტების საჭიროებების შესწავლა, ანალიზი, მუნიციპალიტეტების განვითარების გეგმის და ადგილობრივი ბიუჯეტის ალტერნატიული პროექტების შემუშავება, სტუდენტთა პროფესიული განვითარების ხელშეწყობა თვითმართველობის არსისა და ადგილობრივი საბიუჯეტო პროცესის გაცნობა.